დედას არ უთხრა. თრეილერი ახლა იწყება. მოდი დავიწყოთ. ერთი ფრინველი მითხარი, რომელიც მამა შენზე მაგარია. ლებრონ ჯეიმსი, ზინდაია, მაიკლ ბი ჯორდანი, ტიმოთი ქვილმენი, ერთი მეთქი. ზაკ ბირდი, ტეიმ მაკარტი, ალექს ურლი, რაიან გოსლინი. მე პროფესიონალი, სრულ განაკვეთზე მომუშავე მშობელი ვარ. ეს ჩემი ახალი ჰეი, საქმეა. რა ხდება? მსოფლიოში საუკეთესო ქალიშვილისთვის ძილინებისა უნდა მესურვო. ო, რა გამორიცხულია. კი არის. ეს უბრალოდ სიგიჟეა. მართლა ეგეთი მოიცა, გეგონა? მამაჩემი რაღაცას კარებში ბუტბუტებს. მამა, რამე გინდა? ტელეფონზე ვლაპარაკობ. კარგი. რა, ხო, მეც მიყვარხარ. ყოფილხართ. დედას ისევ არ უთხრა. დროა ბომთა რაზმს დაუძახოთ. ო, ხო, ამას თქვენ მიხედავთ, ხო? ო, აქ სერიოზული პრობლემა გვაქვს. მანდ ყველაფერი რიგზეა? ახალი პამპერსები გვჭირდება. არ ვიცი პამპერსები სად დევს. არა, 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 არა. ეს ბელაჯინოს შადრევანია, რა არის? ბრაზიანი ჩიტები 3. სად წავიდა? წითელმა არ თქვა გაზიანი არ მისცეთო. ო, არა. ასე რატო აკეთებს? ეს ნორმალურია? არ ვიცი. აა, ჯალდაბა თვალები, თვალები! მამას ჩარეთ ეს პატარა რა ერთი ერთში დარეკე, ან ეგზორციზმს დაუძახე. დეკემბერში.